გეთანხმები. ისე სხვათა შორის ბრაის მიჩელი ახსენე შენ და პრინციპში ისეთი ამბავია, როგორც ვიცი, ეხლა შენს დივიზიონშია ბრაისი და ბოლო დროს რაც ისეთი თემა ჩამოვარდა, რომ შეიძლება შენთანაც სურს რაღაც, ანუ თითქოს დაპირისპირება და რაღაცები, რაც ბოლო დროს რაც მოვკარი თვალი იმაში სოცმედიაში. რამდენად საინტერესოა ეგ შენთვის? რატომაც არა. რატომაც არა. სიმართლე თუ გაინტერესებს, ბრაისი ძალიან მაინტერესებს. მე ბრაისი არ მაინტერესებს, მაგრამ რატომაც არა, თუ შემოვთავაზეს ეგ ბრძოლა. ელოდი თავად მისგან, რომ ეგეთი რაღაცნაირად ემოციური დამოკიდებულება ექნებოდა და გამოგიძახებდა თუ გამოგიწვევდა თუ რაცა. თუ არც გიგახავს. აი, ბრაის მიჩელისგან კაცი რას არ მოელოდები. ანუ მართალი ხარ. ბრაის მიჩელზე მიდის საუბარი და ახლა ნუ როგორი რაღაცა არის, იცი, მე ესეთ რაღაცეებს გულთან ახლოს არ ვიღებ საერთოდ. საერთოდ არ ვიღებ, ანუ მე მომღიმარე სახით უყურებ მაგ ვიდეოს. და რა თქმა უნდა, რო გითხრა რომ არ მიყურებია, ეს უდიდესი ტყუილი იქნება, ჩემზე ისაუბრა რაღაცა თქვა. და რა ხა პირველ რიგში ვის გაუგზავნიდნენ მაგ ვიდეოს. ხო, ამაზე არ მიფიქრია რომ ალბათ ხო. მომივიდა 1000 SMS-ი. ეს რა თქვა, ნახე ეს რა თქვა, მე კიდე ესე უყურებ ღიმელის მეთქი, აი, უბრალოდ ვიღიმე ხა, მეორე არის რომ ეხა ჩემ ცხვირ წინ რო იდგეს და ეგეთი რაღაცა რო თქვას უკვე მაგაზე, ნუ როგორი რაღაცა არის, იცი, ამაზე საუბარი ხმამაღლად და ეს დამოქრებიბილი და ესეთი რაღაცები, ხო, არც იქნება კაი საქციელი.